მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღემდე ჩვენს გადაცემაში ინფექციურ დაავადებაზე მონონუკლეოზზე ვისაუბრებთ და გადაცემით თემის ირგვლივ საინტერესო რჩევებს მოგვცემს ექიმი პედიატრი, ასევე ინფექციონისტი ქალბატონი ნესტან უშხვანი, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონი ნესტან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ დავიწყოთ და განვმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის მონონუკლეოზი და როგორ ვლინდება იგი ჩვენს ორგანიზმში? მოგესალმებით, მადლობა გიხდით მოწვევისათვის. ინფექციური მონონუკლეოზი ბევრს არ ცმენია, მაგრამ ვისაც კი შეხება ჰქონია და ძალიან ცოტა მოსახლეობის საკმაოდ ცოტა ნაწილს მაგ დაავადებასთან, ის თვლის, რომ ეს არის საკმაოდ იშვიათი დაავადება და საკმაოდ რთულად მიმდინარე დაავადება, მაგრამ ეს ასე არ არის. ის არის საკმაოდ გავრცელებული დაავადება და ხშირ შემთხვევაში არც ისე მძიმედ მიმდინარეობს, თუ გართულებები არ აქვს, არ მიმდინარეობს მძიმედ. ამიტომ სჯობია ვიცოდეთ ამ დაავადების შესახებ, რაღაც წარმოდგენა გქონდეს, რომ უკეთ ვიბრძოლოთ და დავიწყოთ თავი ამ დაავადებისაგან. არც თუ ისეთი იშვიათია, როგორც ეს ჩვენ გვქონია. საკმაოდ გავრცელებულია, მსოფლიო მოსახლეობის 85%-ს აქვს გადატანილი ეს დაავადება, ისე რომ შეიძლება არც იცოდეს უმრავლესობამ, რომ ეს დაავადება გადატანილი აქვს მას. კი ბატონო, და საინტერესო მიზეზები და სიმპტომები. და სიმპტომები განსაკუთრებით, იმიტომ რომ შეიძლება გადატანილი ჰქონდეს, როგორც თქვენ ახსენეთ და არ ცოდეთ, რა სიმპტომები აქვს ასეთი, რომ ანუ არ ვლინდება, ან უბრალოდ ჩვენ ვერ ხვდებით, რომ შეიძლება ეს მონონუკლეოზი გქონდეს? დავიწყოთ იქიდან, რომ მონონუკლეოზს, ანუ ინფექციურ მონონუკლეოზს იწვევს ეიშტენბარის ვირუსი, რომელიც ჰერპეს ვირუსების ჯგუფს მიეკუთვნება. მოგეხსენებათ, ჰერპეს ვირუსები ვირუსების ყველაზე დიდი ჯგუფია, მასში 2000-მდე სახეობა ვითარდება და ერთ-ერთი არის ეს ადამიანის ჰერპეს ვირუსი, მეოთხე რიგით ნომრად ეიშტენბარის ვირუსი, რომელიც დაერქვა თავის აღმომჩენების ეიშტენის და ბარის პატივცემლოდ. ეს არის ჰერპეს ვირუსი და მას ახასიათებს ორგანიზმში როგორც ესე იგი ლატენტური, ანუ ფარული მიმდინარეობა. ზოგადად ინფექციური მონონუკლეოზი ვირუსული ბუნების არის, ანუ როგორც აღნიშნეთ, იწყება ცხელებით, იწყება ყელის ტკივილით, ლიმფური ჯირკვლები მოსწონს ძალიან, ლიმფოიდური ქსოვილი ამ ვირუს ლიმფური ტროპიზმით გამოირჩევა, ანუ უყვარს ეს უჯრედები, ბეტა ლიმფოციტები, რაშიც მრავლდება და შემდეგ გვლინდება მონონუკლეოზის სახით. კი ბატონო, რამდენად საშიშია იგი ჩვენი ორგანიზმის და თუ ახასიათებს გართულება? რა თქმა უნდა, როგორც ყველა ვირუსული ინფექციას, მასაც გართულება ახასიათებს. ჯერ ვლინდება ისე, როგორც ჩვეულებრივად ვირუსული ინფექციები იწყება ცხელებით, იწყება ყელის ტკივილით, დიდდება ლიმფური ჯირკვლები. ეს არის მაგისი სამი დამახასიათებელი კარდინალური ნიშნები. მერე იწვევს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ გართულებებს, მიმდინარეობს როგორც მსუბუქი ფორმით, ზეღანაც აღნიშნებთ, შეიძლება საშუალო და მძიმე მიმდინარეობაც კი ჰქონდეს. მსუბუქი ფორმა ფაქტიურად ადამიანს ისე გადააქვს, ისე გადაიტანს ამ დაავადებას, რომ ვერც კი ხვდება, უბრალოდ უნიშნულოდ აქვს გამოხატული ინტოქსიკაციის მოვლენები, ნიშნები. ხოლო მძიმე ფორმა, რა თქმა უნდა, სტაციონარულ მკურნალობას საჭიროებს. აქვს თავისთავად ძალიან ბევრი გართულებები იმ შემთხვევაში, თუ მძიმე ფორმით გამოვლინდა. ჰემატოლოგიური გართულებები აქვს, იწვევს ანემიებს. აქვს ნერვული სისტემის მხრივ გართულებები, მენინგიტი, ენცეფალიტი, მიელიტი და ასე შემდეგ, უამრავი გართულება აქვს. იწვევს თირკვლების მხრივ, სასუნთქის სისტემის მხრივ გართულებებს და ერთ-ერთი ყველაზე ცუდი გართულება არის ელენთის გადიდება და გასკვნა, რომელიც შეიძლება სიკვდილითაც კი დამთავრდეს, მაგრამ საკმაოდ იშვიათი არის ეს შემთხვევა. კი ბატონო, და თქვენ ახსენებთ სიმპტომებში, რომ იგივე სიმპტომები აქვს, როგორც ჩვეულებრივ ვირუსს. ჩვენ, ანუ ჩვენი დაკვირვებით თუ შეგვიძლია მიუხვდეთ რაიმე განმასხვავებელი ნიშნები თუ ნიშანი თუ აქვს თუნდაც მონონუკლეოზს და ჩვეულებრივ ვირუსებს, თუ ეს აუცილებლად ამ შემთხვევაშიც ექიმთან ვიზიტისას შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ გავარკვიოთ?
სწორედ მაგაშია საქმე, რომ მოსახლეობისთვის ზოგჯერ შეუმჩნევლადაც გადაიტანს ადამიანი ამ ვირუსს, ანუ თუ მსუბუქი ფორმით მიმდინარეობს ეს ვირუსული დაავადება, არც კი მიმართოს ექიმს და არც კი იცოდეს მან, რომ მონონუკლეოზი გადაიტანა. ხოლო იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაცა სიმპტომების გამო მიაკითხავს ან გახანგრძლივებული სიმპტომების გამო ექიმს, ექიმი მიიტანს ამ ინფექციაზე ეჭვს, სხვათა შორის მისი გამოვლენა ოჯახის ექიმის პრეროგატივაც არის, და თუ იქნა ეჭვი მიტანილი მონონუკლეოზზე, აუცილებლად უკვე მისი დამადასტურებელი გამოკვლევები, ანუ ანალიზები დამატებით გვჭირდება. იქნება სისხლის საერთო ანალიზი და სეროლოგიური გამოკვლევები, რა თქმა უნდა. კი ბატონო, და საინტერესო როგორ დავიცვათ თავი, გარდა იმისა, რომ ექიმს უნდა მივაკითხოთ აუცილებლად და ასე ვთქვა, სხვა გზები თუ არსებობს პრევენციის თავის დაცვის? ზოგადად ეს ინფექცია გადადის ძალიან მჭიდრო კონტაქტით. ამ ინფექციამ სხვათა შორის საინტერესოა, ძალიან ბევრი სახელწოდება გამოიცვალა, ბევრი სახელწოდებით არის ცნობილი: ჯირკვლოვანი ცხელება, ფილატოვის დაავადება, თინეიჯერების დაავადებასაც უწოდებენ და კოცნის დაავადებას ამ ინფექციას, რადგანაც ის ძალიან მჭიდრო კონტაქტით გადადის. იცით როგორ ხდება? დაბალ განვითარებულ ქვეყნებში ამ ინფექციით ავადდებიან ადრეული ასაკის ბავშვები, ხოლო უფრო მაღალ განვითარებად ქვეყნებში მას მიიჩნევენ პუბერტატულ და სქესობრივი მომწიბების პერიოდში მიმდინარე დაავადება, ანუ თინეიჯერების დაავადებას უწოდებენ, რადგანაც გადადის ძალიან მკაცრი, ისე მჭიდრო კონტაქტით გადადის ნერწყვით. და ალბათ რისკ ჯგუფებშიც ასეთი ასაკის ადამიანები არიან, ხო? რა თქმა უნდა, რისკ ჯგუფებშიც ასეთი ასაკის ადამიანები არიან. ერთ წლამდე თითქმის არ გვხვდება, და როგორც უკვე აღნიშნეთ, დაბალ განვითარებულ ქვეყნებში ადრეული ასაკის ბავშვები, ხოლო მაღალ განვითარებულში უკვე მოზრდილი სქესობრივი მომწიფების პერიოდში მყოფი ახალგაზრდა. თქვენ უკვე ახსენებთ დიაგნოსტიკა, როგორ ხდება დაავადების დიაგნოსტიკა, საინტერესო მკურნალობა, რა მეთოდებით მიმდინარეობს, როგორ მიმდინარეობს ამ დაავადების? ეხლა ეს ინფექცია არის ვირუსული. ეტიოტროპული მკურნალობა, ანუ ვირუსის გამოწვევი და ეს მკურნალობა არ არსებობს. ანუ პათოგენოზური და სიმპტომური არის. როგორც ცხელების დროს ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ უნდა მივიღოთ სიცხის დამწევის საშუალებები, უნდა დავიცვათ წოლითი რეჟიმი, უნდა მივიღოთ სითხეები დიდი რაოდენობით, აი მსუბუქ შემთხვევაში ხდება ასე მკურნალობა. ანუ მსუბუქი და საშუალო სიმძიმის პაციენტები ჰოსპიტალიზაციას არ ექვემდებარებიან, ხოლო მძიმე შემთხვევებში, რა თქმა უნდა, ისინი თავსდებიან კლინიკაში და შესაბამისად უტარდება საჭირო მკურნალობა. მკურნალობა რა პერიოდს მოიცავს? დიდი ხანი გრძელდება თუ არა? და საინტერესოა, როგორ უნდა დავიცვათ უკვე პროფილაქტიკის კი არა, და ანუ როგორ უნდა დავიცვათ მკურნალობის შემდეგ თავი, იმისათვის რომ არ გაგვიმეორდეს ეს დაავადება? ესე იგი, რა ხდება, იცით, აქ ეს არის ჰერპეს ჯგუფის ვირუსი, როგორც აღნიშნეთ, რომელიც ბელიმფოციტებს აზიანებს. ეს ბელიმფოციტები დაავადების დასაწყისში მაგალითად 1000-დან 1 ბელიმფოციტი ინფიცირდება, ხოლო უკვე დაავადების გადატანის შემდეგ 1 მილიონიდან 1 მაინც რჩება ინფიცირებული. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ვირუსი მთელი ცხოვრების მანძილზე ორგანიზმში რჩება, და იმ შემთხვევაში თუ იმუნიტეტი ძლიერია, იმუნოკომპეტენტურია, ანუ ჩვენი ორგანიზმი, ეს ვირუსი არის მთლემარე მდგომარეობაში ორგანოში. მაგრამ თუ იმუნიტეტი დაქვეითდა იმუნოსუპრესიის მდგომარეობაში, ვირუსი თავს იჩენს და აქვს მრავალი გართულებები. საკმაოდ მაგალითად შიციან პაციენტებში იწვევს შემდეგ გართულებებს. კი ბატონო, ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვეულებრივ ვირუსზე ბევრად, ასე ვთქვათ, საშიც შეიძლება იყოს ეს და ვირუსული ინფექცია. ხო, რა თქმა უნდა, თუ არ დავიცავთ მაგალითად მწვავე პერიოდში, აუცილებლად უნდა დავიცვათ წოლითი რეჟიმი. ყველაზე ზოგადად ეს ვირუსი აზიანებს ლიმფურ ჯირკვლებს. ლიმფური ჯირკვალი არის ელენთაც და ღვიძლიც. დაავადებულიდან 8-დან 8 დაავადებულიდან მაგალითად 7-ს ჰეპატიტი უვითარდება, ანუ ღვიძლი აუცილებლად დიდდება. მაგრამ დაავადების უკუ განვითარებასთან ერთად ღვიძლიც კლებულობს და მალევე დგება ნორმაში.
ელენთა დამახასიათებელი არის კარდინალური ნიშანი ამ მონონუკლეოზის, ელენთის გადიდება და იმდენად საშიშია, თუ ჩვენ ამ დროს ფიზიკური აქტივობას გამოვიჩენთ, არ დავიცავთ წოლით რეჟიმს, შეიძლება ადგილი ჰქონდეს ელენთის გასკდომასაც და ეგ საკმაოდ საშიში გართულება. თუმცა იშვიათ ისევ, აღნიშნავ, არ მინდა ხალხი შევაშინო. მერე დრო სჭირდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დრო სჭირდება. ფაქტიურად 6 თვის განმავლობაში მონიტორინგზე იმყოფებიან ასეთი პაციენტები, თვეში ერთხელ ხდება სისხლის ანალიზის გამოკვლევა და ასე იგი თვითონ კლინიკურად შეფასება პაციენტისა, იმიტომ რომ იმუნური ცირკულების ნორმაში დაბრუნებას დრო სჭირდება, რა თქმა უნდა, დაახლოებით 6 თვე მაინც. კი ბატონო, თითქმის იწურება ჩვენი გადაცემის დრო, ქალბატონო ნესტან, და საინტერესო სოა ბოლო პერიოდში, აი თქვენი საქმიანი პრაქტიკიდან გამომდინარე, რამდენად ხშირია შემთხვევები ჩვენთან და თუ გამოვლენილა მონონუკლეოზის შემთხვევები თუნდაც ახალციხეში? ისევე როგორც თელ საქართველოში, ახალციხეშიც ფაქტიურად რეგისტრაციის გარეშე რჩებიან ის პაციენტები, რომლებიც მსუბუქი და საშუალო სიმძიმით არიან დაავადებულები და არ მოდიან ექიმამდე, ხო? მაგრამ რო ვთქვა, რომ ეს ძალიან ხშირი, ამიტომ ვერ ვიტყვით მაგის სიხშირეზე, ვერ გავაკეთებთ ჩვენ ანალიზს. ჩვენამდე არ მოდიან და ამიტომ მოდიან, თუმცა არის, რა თქმა უნდა, შემთხვევები, ეს დაავადება ყოველთვის იყო, იქნება და არის კიდევაც. თავარია დავიცვათ თავი მისგან და ეხლა რახან აღნიშნეთ, რომ ეს გადადის მჭიდრო კონტაქტით და გადადის დაბინძურებული საგნებით, ნივთებით, სათამაშოებით, გადადის აგრეთვე ტრანსფუზიითაც, ორგანოების გადანერგვის შედეგადაც, ვერტიკალური გზით, ანუ დედიდან ნაკოფზეც გადადის. რა თქმა უნდა, თავის დაცვა შეგვიძლია, ეს თავის დაცვა ხდება ჰიგიენის დაცვით. ისევ მივდივართ ჰიგიენის დაცვამდე, არ შეიძლება სხვისი პირადი ნივთების გამოყენება, ეს იქნება მაგალითად კოვსი, ჩანგალი, პირადი ჰიგიენის ნივთები. ანუ უნდა დავიცვათ ჰიგიენა, რომ თავიდან ავირიდოთ. ბოლოს მაინც ჰიგიენასთან მიმართ, რაც ყველა დაავადებასთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი უმთავრესია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნესტან საინტერესო რჩევებისათვის. მე ჩემს მენესა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს მონონუკლეოზზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები, რაც იმედი მაქვს, რომ ითუმეტეს სეზონიც არის ვირუსების პერიოდი და არ არის გამორიცხული სწორედ მონონუკლეოზის შემთხვევებით, თქვენ გაითვალისწინებთ ჩვენი ექიმის რჩევებს. დაგემშვიდობებით, მადლობას გეტყვით გადაცემაში მონაწილეობით. ლეობისათვის ჩვენ კი მომავალ ხუთშაბათში ვხვდებით ერთმანეთს ახალ თემთან და ახალ სტუმართან ერთად ნახვამდის.